მოკლედ ეხლა უნდა მოგიყვეთ ჩემი 2014 წლის ლაშქრობის შესახებ. 2014 წელს ლომისობაზე გურამიკოს დაკარგვის ამბავს ეხლა ხო მოყვა მთელი ამბები, სხვა ისტორიებიც, რომ ხალხმა დაიწყო ლაპარაკი, რომ ვიღაცებს დაკარგული ყავთ ოჯახის წევრები რა, უგზო-უკლოდ არიან დაკარგულები. ეხლა რა ვიცი, გამოძიება რო არ მომედაოს მე ტერმინებს და რაღაცებს არ გავიმეორებ, მაგრამ ესე ვთქვათ, საინფორმაციო იმაში გამოცემებში რაღაცა ვერსიები გამოჩნდა. ხა რო არ მედაონ, რაღაც ვერსიები გამოჩნდა, რომ თქვა ამდენი ადამიანი არის წელიწადში დაკარგული, ამდენი ვერ უპოვიათ და ეხლა წეღან გადავაზიარე ვიდეო, ერთი კაცი ყვება კიდე ამ ერთ-ერთი დაკარგული ადამიანის შესახებ, რომელიც ხას დუშეთიდან წამოვიდაო როშკადანო და მოგეთ ნახავთ რეპოსტებში არის, ნახეთ, შეგიძლიათ ნახოთ ვიდეო. და ეხლა რადგან ეს ამბები დაიძრა, ანუ დიდი ის მიეცა ფორმატი ამ გურამიკოს ამბავს და მთელი საქართველო გაერთიანდა ამ ამბის გარშემო, ამიტომ ძველ ადრე დაკარგული ადამიანების ოჯახის წევრებიც გააქტიურდნენ და დაიწყეს ამაზე საუბარი რა, იმიტომ რომ ადრე ამას აზრი არ ქონდა, ხა სად უნდა გეთქვა, ტელევიზიაში ირტყოდი ერთხელ 12 საათიან საინფორმაციოში აჩვენებდნენ და მორჩა, მოკლედ ხო ხვდებით, ანუ ასეთ საკითხებს სჭირდება ეროვნული ერთიანობა და გაერთიანება რა. ხო და ეხლა ამ მიმდინარე პროცესებში რაც ხდება, ეგენიც ხო ხვდებით, ყველაფერი იცით ზეპირად, მაგრამ ეხლა მე რა მომენტი მქონდა, მე ხა ამაზე არაფერი არ ჩამიწერია ვიდეო, მაგრამ ბჭო ვიჯექი ეს ორი კვირა და მოგეთ ეს რაც გააქტიურდა გურამიკოს ამბები, ხალხი იძახის რომ ჩაწერეთ ვიდეოები იქით-აქეთ ამბები და აი გულწრფელად ვიძახი, კაცი რომელიც მთელი ცხოვრება ლაშქრობებს ვატარებდა, წელიწადში უამრავ ლაშქრობაზე, ყოველ წელიწადს რაღაც უამრავ ლაშქრობაზე მივდიოდი, 10-15 ლაშქრობა მაინც მქონდა რეგიონებში, ბჭო ვიჯექი და მეთქი 2014 წელს კი მქონდა ჩატარებული ლაშქრობები, მაგრამ მეთქი როგორ შეიძლება რაღაცა არ იყოს მომხდარი ისეთი საეჭო მეთქი ამ პერიოდში, ან 2014 წელს მეთქი. ესე იგი, ვერაფრით ვერ გავიხსენე ვერაფერი რა. ხო და ეხლა ჩემ Facebook-ზე მეგობრები შიმიც ყავს, იმას შეუძლიათ ნახოთ ჩემი ალბომები, მაგრამ ალბომებში მაქვს მე დახარისხებული ყველა ექსკურსია თითქმის სადაც კი ვიყავი დახარისხებული მიდევს რა, მეგობრები დავდიოდით, ხან ექსკურსიებს ვატარებდი, ხან ამდენი დღიანი ლაშქრობა იყო და ასე შემდეგ. ეხლა მე რაც Google-ში რაც ვნახე, ესე იგი 2000 მოგდო ლომისობა არ ვიცი მოძრავია თუ არა, მე მგონი უძრავია, უძრავად არის ეგ თარიღი 11 ივნისი იყო, ხო, მე მგონი. თვითონ ლომისობაზე მე ლომისობას არა ვარ ნამყოფი და ლომისაზე საერთოდ არა ვარ ნამყოფი, მაგრამ უბრალოდ ეხლა რას ვყვები, რა შუაშია შეიძლება ვიღაცამ თქვას, მაგრამ უბრალოდ ეს ხალხის გაუჩინარების ამბავს ამბის მასშტაბებში კიდე უფრო ამ მასშტაბებს კიდე უფრო კარგად დაგანახებთ. ერთი ძალიან ელემენტარული დეტალია, რასაც ახლა მე მოვყვები, რაც შეიძლება ასევე იყოს საეჭო. მაინც მოვყვები ახლა ითქვას ბარემ, ხო? ჩვენ სხვაგან ვიყავით ლაშქრობაზე, მაგრამ მაინც მოდი მოვყვეთ. 2000 ასე ლომისობა არის 11 ივნისს, ეს გასაგებია. 2014 წლის ეს ჩემ Facebook-დან აღებულია ეს ფოტო და სპეციალურად ესე დავსკრინე, რომ ნამდვილად რომ მიხვდეთ, რომ ზუსტი თარიღია 2014 წლის 3 ივნისი მაქვს დადებული. ხო, შეიძლება მეორე დღეს დავდე. მოგეთ ან მეორე დღეს დავდე, ან იმ დღეს დავდე, არ ვიცი მოკლედ, ან 2-3 დღის მერე. ყოველ შემთხვევაში ერთი კვირის მერე დაიკარგა ზუსტად ამ ფოტოს დადებიდან გურამიკო იქ ლომისაში. მაგრამ ჩვენ ვიყავით ჭილის ტბაზე. ეხლა ეს მეგობრები ვართ, ეხლა უკან 12-13 ახალგაზრდა ვიყავით. სახეები მქონდა აკრული, აი მეც ისა მაქვს რაღაცა ბენდენა მაქვს გაკრული, რაღაც ამერიკის დროშა თუ არის. ხო და ანუ წარმოიდგინეთ ეხლა წელს რა სიგრილია. 3 ივნისი იყო და ისეთი პაპანაკება სიცხე იყო, ჭილის ტბაზე მივდიოდით და გაჩვენებთ საიდან წავედით რა. რომ სახეები მქონდა სახეზე ბენდენები მქონდა აფარებული, ისეთი პაპანაკება სიცხე იყო რა. აი სად არის მეგობრებო ჭილის ტბა რო იცოდეთ და ეს ტერიტორია სად არის? აი თბილისი ხო ხედავთ? აი თბილისი, ეს არის თბილისი. მივდიხარ აი საწავი და აი დასავლეთის გზა ხომ მიდის ეს ავტობანი აქეთ. მცხეთის გზა ხომ მოდის აქეთ? არა, აი დასავლეთით მერე. არა, აქ არა ხვალთ. აი შეხედეთ, მცხეთის გზაზე უნდა გადაუხვიო. წავი და მოგეთ მცხეთის გზას უნდა დაადგე და ის სალობიე რო არის, მაგ სალობიეს, აი ზუსტად სალობიეს შემდეგ ერთ-ერთ მონაკვეთში ჩერდები, აქ მატარებლის რკინიგზა შედის გვირაბში, აქ ჯარისკაციც დგას, ყარაულობს სტრატეგიულ ადგილს. მოგეთ ერთ-ერთ ადგილზე უნდა გააჩერო და იქიდან ფეხით გადახვიდე გზაზე, ტყეში შეხვიდე და ადის ბილიკი. აი ეს ბილიკი ადის კარსანი ქვია ამ ბილიკს, კარსანის ის ქვია რა, დასახლება ახლა აღარ არის არაფერი, მე მგონი ნასახლარია რა. ადის აი აქ კარსანში რა. მე კარსანიდან ტყე-ტყე ადიხარ აი ეს ჭილის ტბაზე, ჭილის ტბიდან
მარშრუტი ჩვენი მარშრუტი განხორციელდა როგორ იცით საწავიდა ტბა აი ხო ჭილის ტბა ხო არის ჭილის ტბას გვერდი ჩაუვარეთ აი ეს ჯიპის გზა არის ეს მეორე ხარისხოვანი გზა არის ჯიპის გზა არის აი აქ პატარა მანქანით ვერიული შეიძლება გაიარო მაგრამ მოგე ნახირები დადის და რაღაცა რა აი სადღაც აი ამ ტერიტორიაზე დავბანაკდით რა აი სადღაც აი მე მგონი აი აქ დავბანაკდით მე მგონი დაახლოებით რა და მეორე დილას მე თუ მოგე საქონელი დაყავთ აქ რა და აქედან მე ჩავედით აი ეგეთი ჩავედით რა ძეგვის ხარეს მიმართულებით ჩავედით მეორე დღეს მთებიდან რა რუქაზე ნახეთ ეხლა რა ადგილიც გავიარეთ ეს ჩვენი ბანაკია ეხლა ვიზუალურად რო შეხედოთ რა ეს სახები წაშლილი მაქვს სპეციალურად ეხლა თეთრი მაიკა რომაცვია მე ვარ 2 დღიან ლაშქრობაზე ვიყავით ან მეგობრებმა გაშალეს კარავი მე მაშინ კარავი ნაყიდიც არ მქონდა რა არ მქონდა კარავი რა და რაღაც პარკი ბიარ გრილსის გადარჩენის ამბებში პარკი გავშალე და ესე თქვა პარკისგან ავაწყე კარავითან გავტესტე მაინტერესებდა როგორი გამო ეს მე ვარ ეს პიტან ცხეთას უყურებს ეს ცხეთის ხედი და ეს ახლა უბრალოდ გაჩვენოთ რომ ჭილის ტბაზე ნამდვილად ვიყავით გავიარეთ ახლა რა შუაში არის ეს ყველაფერი იმ ამბავთ ხო ეს ღამე ის გავაკეთე რა ვქია ჩირაღდანი გავაკეთე ძონძებისგან პარკებისგან და ტოტებისგან რაღაცებს ტესტავ ეს მეორე დღეს ნახირი დადის რა მანდ ის არის წყემსები არიან და აი ესეთი სამანქანე გზა არის რა აი ესეთი პატარა მანქანზე კი გაივლის მაგრამ გაუჭირდება ჯიპის გზა არის ძირითადად რა ეს არის პირდაპირ მცხეთის თავზე წმინდა ნინოს ეკლესია რო არის აი იმ ტერიტორიაზე რა არმაზის ციხის თავზეა კიდე კარგად შეხვდოთ აი ეს არის ეს ტერიტორია ჭილის და აი აქ ვართ რა აი შეხედეთ ახლა რა ხდება ანუ ეს უკავშირდება ხალხის გაუჩინარების ამბავს 12-ნი თუ 13-ნი ვიყავით მე მგონი ჩემიანა მე მგონი 12-ნი ვიყავით ხო ჩემიანა ღამე როდესაც ესე იგი რა მოხდა კარვები გავშალეთ სამწვადეც მქონდა წაღებული მთელი ამბები ცოტა არაყის მქონდა და ვსვავდით მე დავიძინე და ეგენი სვავდნენ მე მგონი მე არც დამილები ნუ რა მნიშვნელობა აქვს მე დავწექი ცოტა ადრე დავიღალე რა ეს რაღაც პარკისგან გავაკეთე კარავი აქეთ და დავიძინე კარავში რა იქით კარვები მქონდა თამად გაშლილი მაგრამ ცეცხლთან დარჩნენ რა ძირითადად ერთმა ორმა ადამიანმა კიდე დაიძინა მაგრამ ძირითადად ესენი დარჩნენ ცეცხლთან ორგანიზატორი ამ ტურის ვიყავი მე მაგრამ მეგობრულია ის იყო რა ლაშქრობა ხო და ესე თქვა ძირითადად როცა ექსკურსიაზე ხარ როცა არამეგობრულია ხოლმე და რაღაცა მე მაინც მიძახიან თუ რამე არის რა რომ რაღაცა თუ ხდება მე მატყობინებენ რომ ანუ ორგანიზატორი და გიდი ვინც არის მოლაპარაკება თუ რაღაცა ის აწარმოებს ყველაფერს რა მოკლედ ღამე ცეცხლთან რამდენიმე ადამიანი რო იყო დარჩენილი ეს მეგობრები ბიჭები და გოგოები ღამე ამოვიდა ჯიპით მე ადრეც მაქვს ეს მოყოლილი ღამე ჯიპით ამოსულან ვიღაცეები რა მე ახლა რატო ვიძახი მეორე დღეს მითხრეს მე არ გამაღვიძეს ამათმა არ გამაღვიძეს და ნუ ძალიან ცუდი იქნეს რო არ გამაღვიძეს მაგრამ რო გავეღვიძებინე შეიძლება რაღაც ჩხუბიც მომხდარიყო იმიტომ რომ აი ესეთი მოგვადგებიან ხოლმე ლაშქრობის დროს ვიღაცა მთვრალი ხალხი არ მიყვარს და არ მომწონს რა შემოჭრაიციან ხოლმე მოკლედ ღამე ჯიპით ამოვიდა 3 თუ 4 მამაკაცი რა ბიჭები თუ კაცები ვიღაცები რა და ანუ გამოკითხეს აქ რას აკეთებთო და იქით და აქეთ რაღაცები რა ნუ ერთი ვერსია არის მანდის რომ იქ ეხა ძველი პირამიდების ტერიტორიებია და იქ არმაზის ციხე აქვე და ორი ვარიანტია მათ შესაძლებელია სპეცსამსახურები რაღაც აკონტროლებენ და სიტყვაზე ყურადღებას აქცევენ მაგრამ ესენი სპეცსამსახურებს არ გავდნენ იმიტომ რომ ჩვეულებრივი ჯიპით იყვნენ ამოსულები როგორც მე მითხრეს მეორე დღეს და იყვნენ მთვრალები ოღონდ უნდა იცოდეთ რომ ეს ისინი აჩვენებდნენ თავს მთვრალად მაგრამ ეგ 100%-იანი იტყუებოდნენ მთვრალები არ ყოფილან და დასალევი ამათ კითხეს რომ აი რაღაცა უნდათ წამოკიდება თუ რა უნდათ ვერ გავიგე რა დასალევი ხო არა გაქვთო ხო და ერთ-ერთი ჩემი მეგობარია რომელიც იმაში რა ქვია ერთ-ერთი იქ იყო რომელიც ძალოვნებში მუშაობდა რა ოღონდ არ ამბობდა რა ისე უბრალოდ ძალოვნებში მუშაობდა შვებულებაში იყო და არაყი ეჭირა იმ არყის ბოთლი მაგას ეჭირა ხელში და ტექნიკურად მე მითხრა მეორე დღეს რომ შევაცურეო ფეხის უკანო რა რაღაც მორზე რო ისხდნენ იქ დავმალეო ტექნიკურათო რა და უთხარით არა გვაქვსო არაფერი დასალევიო იბოდიალოს რაღაც ილაპარაკესო და წავიდნენ რა მოგეთ ჯიპით ამოვიდა ეს ხალხი ოღონდ ეს როგორი ადგილია რო აგიხსნათ იცით რომ ეს არ არის ის რომ
სოფლიდან ვიღაცამ გამოიარა და შემთხვევით მოხვდა. ან მან ჭილის ტბის თავზე შემთხვევით ვერ მოხვდები. კი, მართალია დღესით მან საქეიფოთაც დადიან, სათევზაოთაც დადიან, ეხლა უამრავი რაღაცა ექსტრემალური სპორტებზე მოტოციკლეტები დადიან და რაღაცა, მაგრამ ეს ამბავი რომ ღამე თან როგორ იცი კონკრეტულად ჩვენთან რომ მოდიან, ესე იგი ვიღაცა საიდანაც ან გითვალთვალებ და ან დაგინახა, ან დურბინიდან ან საიდანღაც და ესე იგი დგება და მოგადგება, ეგ მე ძალიან საეჭვოდ მეჩვენება რა. ძალიან საეჭვოდ მეჩვენება ეგ ამბავი მე. ხო და აი ახლა ეს მასშტაბურად ხალხის და ამიტომ ეს მინდოდა მომეყოლა. შეიძლება ეს რა მოსაყოლიაო ვიღაცამ თქვას, მაგრამ მაინც საინტერესო ფაქტია, იმიტომ რომ ეს ეხება არა თვითონ გურამიკოს დაკარგვის ამბავს, მაგრამ წარმოიდგინეთ ზუსტად მაგ ერთი კვირით ადრე მოხდა ეს, ანუ ერთი კვირით ადრე ჩემ ლაშქრობაზე მოხდა ეს. იქაც ჯიპი ფიგურირებს რაღაცა ხა ჯიპებს ხო არ უნდა გავეკიდოთ მე მესმის, მაგრამ იქაც ჯიპის ამბავი ფიგურირებს, აქაც და ანუ მასშტაბებში, როდესაც ხალხი იკარგება, ანუ სიტყვაზე იქ თუ რამდენიმე ადამიანი უფრო ნაკლები თუ იქნებოდით, რა მოხდებოდა არ ვიცი. მოკლედ ბევრნი ვიყავით რა, ხვდებით და ამიტომ აი არ ვიცი რა ვთქვა რა, მოკლედ ცოტა უსაფრთხო აღარ არის ესე მთლად მარტო გადაადგილება რა საქართველოში. რაღაცები გამოჩნდა და უნდა ალაპარაკდეს ყველა, ამიტომ ყველა უნდა ალაპარაკდეს და თუ კი სადმე რამე არის მომხდარი, უნდა ჩაიწეროს ვიდეო და ერთ რამე უნდა ვიცოდეთ ხალხო, რომ სისტემას ვქმნით ჩვენ ადამიანები. ჩვენზეა დამოკიდებული როგორი იქნება სისტემა. ეს სისტემა ან გაიწმინდება, ან დარჩება დაბინძურებული.